მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგიბრუნდეთ გიორგი ვამალაიძე, აბა როგორ ხართ? დღეს მოკლედ ჩამოვედი ახალ ქალაქში გიო სიჯისთან და არ იცის მეგობრებო გიო სიჯი რო ჩამოვედი და წავედით, ეხლა ვნახოთ. ძალიან მომენატრა გიო სიჯი და ამიტომ მოვედი, ой მე წვიმა. წყალში ჩავარდი შემთხვევით მეგობრებო, არა უშავს ავალ. აიმე გიო, არ იცი სიჯი, ფულიც წამოვიღე ცოტა, ვა, გამარჯობა შევინახარო. ვინ და აი გიო სიჯი რო არის, ხო იცით? აა ხო, ვინახარ ხო არ დაუძახო. არა, აქ ცხოვრობს და მივალ. კაი. კაკ კუკ კაკ კუკ კაკ კუკ. ვინ არის? გააღე ვინ ვარ? როგორ ხარ სიჯი? სიჯი როგორ ხარ? რამდენი ხანი არ მინახი ხარ, სად დაიკარგე ბიჭო? და ვიღარ ჩამოვდიოდი და მწვიმები და ცუდი ამინდი იყო რა. ხო, მიესალმე ხალხს, რამდენი ხანია ერთმა ვიღაცამ მომწერა სიჯი მოვიდესო. კაი, დამათვალიერებინებ თუ ჯერ დავიძინოთ. არა, მოდი გადაგათვალიერე, კარგი გაკეთე. კი მეძინება ეხა, მაგრამ მე ორი ლოგინი გაქვს? სარკმელი დევს, აი კი ორი ლოგინი. მოდი აქ სარკმელი დევს, ჩამოდი. ხო, ჩამოვა. აუ როგორ მომენატრე მე. აი აქ დევს სარკმელი. აუ ხო, რა ცოტა. არა, არ მშია ჯერ, მოიცა რა რეები დევს. შემთხვევით მომიხვდა. აა ერთ ხორცს ავიღებ და მერე შევჭამ რა. წამოდი მე ჩემი და არ მელოდი? არა, ვაფშე მე. შენი სახლის მესამართი იქ საიდან გავიგე? საიდან მიგე? გიო სიჯი ეწერა გარედან. მართლა? შენი ლოგინი რომელი კაი აქ დავიძინე მე. მერე დამათვალიერებინებ. აუ კი. მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო და ძველი მეგობრები ისევ შეხვდნენ ერთმანეთს, ხო? ხო. კაი, წამო აბა. წამო ბიჭო, სადა ხარ? ხო, ამოვედი. ხო იცმევ? ხო, მეგობრებო, გავაგზავნებთ. ვაგრძელებთ მეგობრებო, რაღაც ტექნიკური ხარვასი იყო. სადა ხარ გიო? მე ძალიან მომენატრე კაცო. ე, საწოლი, მოიცა დავდგო. საწოლი წამოყვა? აუ ბიჭო, ფული მოგიტანე ცოტას დაგიყრი თუ გინდა გაქვს ფული? არ ხო, ჩემმა მიერმა წამართო ყველაფერი, საიდან არ გამიყვარდა. მოიცა, შენი მერი ვინ არის? წამოდი ეგ რაღაცა. კაი, მოკლედ ერთ გოლდ კოინს დაგიდგავ. ბიჭო, შენ რო წახვედი მილიონები ვიშოვე, იცი? კი, ყველაფერი გავძარცვე. არა, არა, ჯერ არაფერი, წამო. მერი გამაცანი, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს ეს ბოროტი მერი თუ არის, თუ გინდა დაგეხმარები, მაგრამ ყველა ჩვენ გადაგვემტრერება. წამოდი წაგიყვან მეგობრებო, დაგიბრუნდებით. ხო, ეწვი, ვაგრძელებთ მეგობრებო. აბა მოვედი, კაროჩე, რა ქვია მერს, აბა? ბიჭო, ალექსი. ალექსი ქვია? ხო. ვაიმე, მეგობრებო, მგონი ის არის ჩემი მე რომ მოვკალი იმის ძმა, ჩემი მერის. გამარჯ შენ აქ რა გინდა ბიჭო? რა ხდება? ხო, ეს რა ითმარე ერთმანეთს რა? ის ხო მოვკალი, შენ ხო გაგძარცვე და მოვკალი ბიჭო. აი, ჰა ჰა ჰა, მე ვერავი ვერ მომკლავს. აქ ჩამოვედი და მერი ვარო. შენ ხო მოკალი ბიჭო ვერა ხარ? რანაირად გადარჩი? წამოდი გამოიქეცი მალე. ვაიმე ბიჭო, ანუ შენ რო წახვედი, წასული რო იყავი, გავძარცვე ჩემი მერის ძმა რა. მე მეგონა მოვკალი და ეს ალექსი ქვია ზუსტად. წამოდი კი ძალიან მეშინია სიჯი. არა, არ მოკლავ, თორე ჩვენ გადაგვემტრერება სიჯი ძალიან მეშინია. არა, მოდი მე მოვკლავ, წამოდი, წამოდი მე ვაგრძელებთ მეგობრებო რაღაც ხარვაზი. მოკლედ მერე მოვკლავთ ბიჭო, აუ ეს რა აუ წამო საყიდლებზე ძალიან მეშინია ეხა. ბიჭო, რის გეშინია? არა, კი შურს ვიძიებ, მაგრამ ბიჭო, ხუთ ცოლთან იყო და დაჭრილი ვიყავი, სისხლის ვიცლებოდი. ხო, აღარ გაშლა, სამონტერო ხო არ არა, არა, არა იყოს, არა. გამარჯობა, აქ რა იყიდება? აქ რა სარკმელები? გამარჯობა. რამდენი ეს კაი კაცია, მე მიკლებს ხოლმე და ეს მომიექცია. იკლებს? ვა. ნამდვილად მოგცემ პურს ჯიან. აუ, არა, არ მინდა წამოდი, პური არა. ბიჭო, ესა ერთ ემერალდა კი არა. ხანჯლები და რაღაცეები არ არის? აი აქეთ იყიდება, წამოდი. შეგიძლია მოიპარო არავინ არ აქ იმდენი ხანჯალი აქვს, რომ. პოლიციელების განყოფილება არის? არის კი, მაგრამ ეგ არის საერთოდ არ იყო, მაგრამ ისეც გავსხობი. მოდი გიგო. გიო, მოდი. ხო, გიო. ხო, სიჯი. აი აქაც არის და მოვტეხავ მოცა. აქ ძმაო, აქ ნაგვიშოვნებია? ხო. აუ რა კაი შკვერია, ვინ გააკეთა ამ მერმა? უი, ეს რაღაც მოტყდა. არა, მერმა მე არა მე მოვტეხე, ბიჭო, მერმა მე ისე მითხრა რომ მონახავი ჩემი და გავაკეთე. მონა ძმაო თვითონ არის. აი ერთხელ დრო მოვა რომ მოვკლათ. წამო ბიჭო, აუ აბჯარები არ იყიდება აქ ა? აბჯარებს იყიდება, აუ. სად იყიდება ოღონდ? აუ სადაც იყო. მეგობრებო, სხვათა შორის აქ უნდა დავრჩეთ ცოტა დიდი ხანი, ამიტომ ჩემი ქალაქი ცოტა ხანი კორძე გადავდოთ. ხო, ხო მიმიღებ. ხვალაც აქ იქნება. აუ ბიჭო, ეს დამიკლებს? არა, კი ბევრი ფული მოვიტანე, მაგრამ დამიკლებს? ბიჭო, აი მე ვეკითხები, კოტაძია. კოტაძია ქვია? კი, რამდენს დაგვიკლებ? სამი ჯუს და აი რამდენს დაგიკლებთ? შვილიშვილებო და მე დაგიკლებთ 16 ლარი ღის და ლარად გაგატანთ. არა კაცო, რა 16, არა, არა. არა, ლარად არა, ლარად არ მინდა რა, არა. ლარად არ გვინდა. 16 არ არის, სამ ლარად არის, მაგრამ ორი ლარიც, ო, ბოდიში. კაი, მაშინ ხუთ ლარად გაგატანთ გინდათ? კარგი, სამი პური მოგვეცი და მოკლედ 15 ლარი, ხო? ხო. კაი. არა, არა, იყოს 15 ლარი არ მინდა, ცოტა დამიკელეთ. არა, კაცო, კოტეძია, ხო, კოტეძია ქვია ბიჭო. არ კოტეძია ის არის. აი შვიდი აიღე ეხა. სამ ის არა ქვია. შვიდი ჩაუგდე, ანუ მოკლედ კოტეძია ეხა. მოკლედ 16 ლარს ვიხდი. არა, შვილებო, არ მინდა. აუ, კოტეძია, გეხვეწებით რა. შენ ცხრა ჩადე, მაინც მილიონერი ხარ, შვიდი მე ჩავდე და. არა, შვილო, რაზეა საუბარი, არ მინდა. კოტეძია მართლა რა, აჰა, აჰა, 16 და სო, წამოდი, არა, ხურდაც არ მინდა, წამოდი გიო, წამოდი გამოიქეც სიჯი. ანუ, ბიჭო, მოდი ახაც უკიდე. აუ, რა კაი ბაბუა იყო. ზეთევზაო, გინდა რომ ვითევზაოთ ბიჭო. წამო ისე, რა ღირს? უკაცრავად რა ღირს ანკეს? რა ღირს გიო, რა ღირს სიჯი და ღირს ხუთი ლარი. აა ორი ისა ერთი სიჯის მიეცით, ერთი მე მომეცით. ანუ არა, არა, ხუთი შენ გადაიხადე, ხუთი მე კაცო. კარგით, ბაზარი არ არისო. რას აკეთებ? მიდი ხუთი შენ და ხუთი მე ხო? აი ხუთი შენ მიეცი, მე უკვე მივეცი და ავიდე. შო. კარგი, მომე აი აბა ბედნიერ სათევზაოს გისრულებთ. კარგი. აი აი თუ კოტეძია გვეძახის, მოიცა? ხო კოტეძია რა არის? აუ კარგით ბავშვებო რა, რატომ მომეცი ზედმეტი? არა, კოტეძია მართლა რა. იმსახურებ, ხო რა, კარგი ადამიანი რო ხარ იმსახურებ. დამიგდე უცებ. არა დაიგდე. ხო, წავედით. მეგობრებო, სიჯი ძალიან მომენატრა მართლა. მოიცა გავიხადო. ეს ანუ აქედან ვითევზაოთ. მოდი აქედან იცი რა მოდი, აი პატარა ნავია. მოდი დავჯდით. აუ, აქ კიდე ძველებული ნივთებია, მაგრამ მოგეწონება და ზოგი ახალი. აი მაგ გემით ჩამოვედი, ისა, რა ქვია, შენი გემი დავამთხვიე რომ აქ ჩამოვიდეს, ბევრი ფული გადავიხადე. ვა, მოდი. ძალიან ბევრი ფული დავხარჯე რა და რო არ ჩამოვსულიყავი. მოდი. მე დავიჭირე. მოდი, აბა. ბიჭო, ნავი რო ვიქირაოთ, აი ეს ნავი ვიქირაოთ. არ მინდა ბიჭო. ვაფშე აქ ვიქირაოთ. ერთი ნავი ვიქირავე უკვე და მომცმენ ფული. ეს არის ხო? ეს არის ხო? ჩემთან არის ხო? კარგად ხარ სიჯი? ამოდი სიჯი, ამოდი. ვაიმე ბიჭო, ძალიან მომენატრე და ეხა არ დაკარგო. ეს ხუმრობით მეგობრებო, მაგრამ ხო. კაი, ვითევსაოთ ეხა. დაიჭირე? ვერა. მოიცა, იქით გადავაგდებ ცოტა ეს. სხვა ვანტაგი რომ აი, აი თევზი, მიდი აიხვენე. აუ! აუ, ცუდი თევზია ეს, ფხიანია. ოპა, აი! რა ვქენი, ვერ დავიჭირე. ვა, ბოდიში. ო! მოდი გეგა, გეგა. ვა ვა ვა, გვირტყავს ვიღაც. გამანებე თავი. გეგა, ბიჭო. აა აა მოდი. მოდი დროზე. ვიღაც გვირტყავს. ვიღაც გვირტყავს კი არა, ფეხი დამიცდა ბიჭო, თევზი ხელა იყო. აი აი აი, ვერ ამოვიყვანე, არ ვიცი. აუ. მიდი რა. მოვიდე სახლში. 30 წამი აქ უნდა ველოდო 30 წუთი. მიდი, მიდი! ბიჭო, რანაირად აი თევზი! ბიჭო, მე ფეხსაცმელი ამომივიდა, ვარ გაბიჭებული. ფეხსაცმელი? რა მიგზურია. კაი, წამოდი კაცო რა, დღეს ცუდი დღეა რაღაც. არა, არა, დავიჭერე. მე ერთი დავიჭერე, მაგრამ არ იჭერება. მე ერთი დავიჭერე. მე ერთი დავიჭერე, წამო შევუწვათ და შევჭამოთ. და ეს არის ხედავ, აი რაღაცა. წამო არა, წამო აღარ გვინდა, შევწვათ ეხა შევჭამოთ და დავამთავროთ ვიდეო და დანარჩენი გაგრძელება ხვალ იქნება, ხო? ხო არ გამიჯობ, ხო დავრჩევი კიდე. კი. კაი, მეგობრებო, შევწვათ და დაგიბრუნდებით. ვაგრძელებთ მეგობრებო და შევჭვით და ხო გემრიელი თევზია ბიჭო. კი, მაგრამ ყურს ჭამ რა, თევზი მე არ მაქვს, ეს მაქვს. უფ. კარგი, წამო ახლა დავისვენოთ. ნუ მეგობრებო, ეს იყო პირველი დღე აქ და დღეს დაიდება კიდე ერთი ოღონდ Brawl Stars-ის ვიდეო. აი ეხლა ჩემ დასთანაც ერთად და სიჯისთან ერთადაც. ხო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ ვიდეო და ხვალ ნახავთ ამ ვიდეოს გაგრძელებას და თუ გადავრჩები ამ მერესგან ნახავთ მაგასაც. ნახვამდის! არაფერი არ.